ჩვენ გუშინ მოვისმინეთ. Ერთით მადლობა მოწვევით. ზელენსკის პარტიის ფრაქციის თავმჯდომარის რადაში დავით არახამიას გამოხმაურება ქართული დელეგაციის ვიზიტზე, საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტზე. მან ასეთი რამე განაცხადა, რომ ის შეგნებულად არ შეხვდა ქართული დელეგაციის წარმომადგენლებს და ამას მოაყოლა თავისი შთაბეჭდილება, რომ მას დარჩა ასეთი შთაბეჭდილება, რომ სამთავრობო დელეგაცია იმისთვის ჩავიდა, რომ ბუჩას ფონზე ფოტოები გადაიღო, ერთი ორი სანუგეშო სიტყვა ეთქვათ და ეჩვენებინათ, რომ რაღაცნაირად ამ პროცესში არიან ჩართული. თქვენი პარტიის წარმომადგენელი იმყოფებოდა ამ დელეგაციაში. ხო და იმაინტერესებს თქვენთვის როგორი მოსასმენი იყო ესეთი განცხადება და შეფასება? ერთი სამთავრობო დელეგაცია არ ყოფილა უკრაინაში, იყო სრულიად მრავალპარტიული საპარლამენტო დელეგაცია. თუ სამთავრობო თქვა, ბატონ არხამიამ შეცდომა მოსვლია. და მეორეც მიხედავთ იმისა, რომ ძალიან არასწორი მგონია ბატონი არხამიას ეს განცხადება, ართვლი რომ ის გამოხატავს იმ რაღაცნაირ ჩვენ დამოკიდებულებას, თუ როგორ ჩავედით უკრაინაში და მართლა როგორ გვინდოდა ჩვენი გამოგვეხატა თანაგრძნობა, თანადგომა უკრაინელი ერის მიმართ. მე მგონია, რომ ასეთი განცხადებები და ასეთი შეცდომები, ჩემი აზრით ეს განცხადება შეცდომა იყო, ჩვეულებრივი ადამიანური ამბავია ამ სიტუაციაში, რომელშიც უკრაინა იმყოფება და რაღაცნაირად არ მგონია, რომ მიუხედავად ყველაფრისა ჩვენ საქმე უნდა ურჩიოთ, თუნდაც არ ბატონ არახამიას იმაზე, თუ მან რა შეფასება გააკეთა. თან მითუმეტეს იმ ფონზე, რომ ის შეხვედრები, რომელიც უკრაინაში შედგა საპარლამენტო დელეგაციისა, უფრო მაღალ დონეზე შედგა, ვიდრე ბატონი არახამია. ის კი წარმოადგენს ბატონ ზელენსკის, პრეზიდენტ ზელენსკის პარტიას პარლამენტში, მაგრამ შეხვედრები იყო პარლამენტის თავმჯდომარის, უკრაინის რადას თავმჯდომარის დონეზე და ვერაფერს ცუცს ვერ ხედავ იმაში, რომ მივხედავთ იმისა, რომ ჩვენ საქართველოს ხელისუფლებას და უკრაინის ხელისუფლებას რაღაცა უთანხმოებები ჰქონდა ეს პერიოდი, რაღაც განცხადებებით ერთმანეთს შეიძლება ითქვას ნერვებს უშლიდნენ და მოკლედ არ იყო მთლად დალაგებული სიტუაცია. მე მგონია, რომ ამ ჩასვლამ, ამ შეხვედრამ, ამ ასე ვთქვათ სამძიმრის თქმამ რაღაცნაირად დაარესტარტა ჩვენი ურთიერთობები და ეს ერთი ცხრი. ხოლო მეორე ცხრი მნიშვნელოვანია იმის დამახსოვრებაც, რომ მიუხედავად ისა, რომ ჩვენ ჩავედით იქ და ჩვენი სამძიმარი გამოხატეთ, მთლად პირნათელები მაინც არ ვართ უკრაინული მხარესთან და შეიძლება ითქვას, რომ რაღაცნაირად საფუძველიც კი ჰქონდა მიცემული ჩვენი მთავრობის განცხადებებისგან გამომდინარე, ბატონი არახამიას ამ შეფასებებისთვის. თუმცა კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეხლა არ არის დრო და მომენტი იმისა, რომ ჩვენ ასეთ წვრილმან რაღაცეებზე ერთმანეთს საქმე ურჩიოთ და ძალიან მოდით ვახერხებთ რაღაცნაირად დავამთავრებ ერთამი. კი ბატონო. ხო, იმის თქმა მინდოდა, რომ ძალიან წუხვა, რომ ვახერხებთ ამ სიტუაციაშიც, ასეთ გომარობაში, როდესაც უკრაინა ჩვენ ომსაც ომობს, რაღაცნაირად ჩვენ შიდა პოლიტიკური დაპირისპირება გავიტანოთ უფრო შორს და რა ვიცი, ხან არახამია ნაცი იყოს, ხან ვიღაცები ქოცები იყვნენ და აი ეს აუფასურებს იმ მსხვერპლს, რომელსაც იღებს როგორც უკრაინელი, ასე ქართველები, რომლებიც ახლა ომობენ რუსეთს წინააღმდეგ. ეს ცალსახა უკრაინის ბრძოლა, მისი თავგანწირვა და რომ ჩვენთვის ეს საერთო ომი, ამაზე არავინ არ დაუსვს. აქ უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ამ საერთო ომში ჩვენ შორის ურთიერთობებს გარკვეული ზიანი ადგება ასეთი ცალკეული განცხადებებისგან. მოდით თქვენ ისაუბრეთ ერთი, ხო, აი არახამიას ფიგურა არ არის ესე ვთქვათ ესეთი მარტივი, ის საკმაოდ გავლენიანი პოლიტიკოსი არის ზელენსკის პარტიაშიც და პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც. ჩვენ ვხედავთ, რომ ის არის მუდმივად პრეზიდენტის გვერდით და გარკვეულწილად ეს დაზიანების ხარისხი ქართულად სულ მუდმივად უსვამს ხალხს, რომ ცალკეული პოლიტიკოსების არასწორი დამოკიდებულების შედეგია. ჩვენ ვნახეთ, რომ გარკვეულწილად გამოსწორდა ის გაუგებრობა, რომელიც არსებობდა უკრაინასა და საქართველოს შორის მას შემდეგ, რაც საპარლამენტო დელეგაცია ჩავიდა უკრაინაში. მე როცა აი ესეთი განცხადებას ვისმენთ, ეს უფრო მეტად გვაშფოთებს, რომ კიდე უფრო დისონანსი არ იყო შეტანილი, ესე ვთქვათ, ერთი მხრივ მოგვარებულ ურთიერთობაში. თქვენ არ გიჩნდებათ ესეთი განცდა, რომ შეიძლება გარკვეულწილად კიდე უფრო აირიო სიტუაცია ამ მხრივ? მე მგონია, რომ ამ სიტუაციაში ჩვენ რო აბსოლუტურად მართლები ვიყო და ბატონი არახამია რო აბსოლუტურად ტყვანი იყოს,
ჩვენ რაღაცნაირი სულგრძელობა შეიძლება გამოვიჩინოთ და სანამ კონფლიქტი არ დამთავრდება, სანამ იმდგომარებაში უკრაინა რა მდგომარებაში არის, ასეთ განცხადებებს განსაკუთრებული მნიშვნელობა არ უნდა მივანიჭოთ. ისინი უბრალოდ უნდა დავიმახსოვროთ და შემდეგ, როცა ამის დრო და სიტუაცია იქნება, მოთხოვოთ პასუხი, მოთხოვოთ ახსნა, იქნებ მართალი იყო, ან იქნებ ტყვანი იყო. აი, წინა განცხადებებს გვახსოვს ხო, როდესაც დაზვერვაზე დაყრდნობით ასევე მაღალჩინოსნებმა უკრაინელებმა გააკეთეს განცხადება, რომელზე პასუხიც ჯერ არ მიგვიღია, რომ აი მართლა რაზე იყო დაფუძნებული მათი ეს განცხადება, ხო? თავი არის ამ ყველაფერში. მაგრამ შემდეგ მოვისმინეთ, რომ ისინი დარწმუნდნენ, რომ ამის შესაძლებლობა არ არსებობს საქართველოში, რომ რუსეთისთვის სანქციების აგვერდით ავლის შესაძლებლობა იყოს. ეს ერთგვარად პასუხია, ხო, ამ შექმნილ გაუგებრობაზეც? კი, რა თქმა უნდა. და შეიძლება ამ ბატონი არახამის ამ განცხადებაზე ჩვენ შეიძლება სხვა შეფასება მოვისმინოთ ცოტა ხნის შემდეგ. მე გონია, რომ ამ განცხადებებს ჩვენ რაღაცნაირად არ უნდა გამოვეკიდოთ სიტყვებს. თავი არის, რომ ამ დელეგაციის შემდეგ, რომელიც საპარლამენტო დელეგაციის, რომელიც ჩავიდა, ურთიერთობები ჩვენ შორის დათბა, გვაქვს საშუალება რაღაცნაირად რესტარტის. გასაგებია, რომ იქ უკრაინაში უცებ ასე ყველას არ მოვეწონებით, ვიღაცებს ახსოვს ჩვენი არამეგობრული განცხადებებიც და ვიღაცებს შეიძლება უფრო მეტად გული შესტკივა ამაზე და გასაგებია, რომ ესე უცებ ყველაფერი არ მოგვარდება, მაგრამ თქვენ ხო დამეთანხმებით, რომ უკეთესობისკენ წეღან თქვენ კითხვის დასვისას თქვით, რომ უკეთესობისკენ არის გადადგმული ნაბიჯები და იქნებ ვეცადოთ, რომ ჩვენი რაღაცა შიდა ნაც-ქოცური დაპირისპირება იქნება თუ რაღაც შიდა პოლიტიკური ნიუანსები არ გავავრცელოთ, ამ კონფლიქტზე არ გავავრცელოთ იმ მდგომარეობაზე, რომელშიც დღეს უკრაინა არის. გასაგებია, ერთი საკითხიც კიდევ ამ უკრაინის ფრონტთან დაკავშირებით, აქაც დაპირისპირება შიდა პოლიტიკურ საკითხების ჭრილში განიხილება, აი ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების. ქართული ოცნება ხას უსვამს, რომ იმაში, რომ ეს გაუგებრობა მოხდა, ნაციონალური მოძრაობის დიდი წილი დამსახურება ამ მიმართულებით. აი დღეს თქვენი თანაპარტიელები საუბრობდნენ მომავალში როგორ ესახება საერთოდ პოლიტიკის, ქართული პოლიტიკის განვითარება და ერთ-ერთ ესეც საშუალებად იმისთვის, რომ ქართულ ოცნებას გარკვეულწილად უსე ვთქვათ, მომავალში შეექმნეს გარკვეული პრობლემები, მაგალითად არჩევნებში გამარჯვების მისაღწევა და ამისთვის აუცილებელია, რომ ნაციონალური მოძრაობა დაიშალოს. ეს თქვენი უბრალოდ სურვილია თუ რეალურ რესურსს ხედავთ, რომ ეს სურვილი რეალობად იქცეს? აი ბარემ უკრაინის მაგალითზე რო ვთხსნათ, უკრაინაში არის ეგეთი ადგილი ჩერნობაევკა, სადაც უკვე ანეკდოტად იქცა ეს ადგილი, რუსები შედიან ერთ და იგივე გზაზე, უკრაინელები ბომბავენ, ნადგურდება რუსული კოლონა და უკვე მე-15-ად მოხდა მგონი. კი ბატონო, არესტოვიჩი ხშირად ხუმრობს ხოლმე სამის შესახებ. დიახ. ნაციონალური მოძრაობის ის სტრატეგია, რომ ქართული ოცნება რახან ცუდი, ამიტომ უნდა აგვირჩიოთ ჩვენ, არის პოლიტიკური ჩერნობაევკა, სადაც რამდენჯერაც შევა ოპოზიცია და ნაციონალური მოძრაობის გარშემო შემოკრებილი პარტიები, იმდენჯერ წააგებენ ქართულ ოცნებასთან. იმიტომ რომ ქართულ ოცნებას აქე თუ დგას თავისი მძიმე არტილერია და ისვრის ჭურვებს სახელად ცხრა წელი, სახელად თქვენ დროს უარესი იყო სასამართლო, სახელად თქვენ ადამიანებს რას უშვებოდით, ხო? აი ამ ომის ეს მეთოდი, ომის ეს რაღაცნაირი სცენარი გავლილი გვაქვს არაერთხელ, როდესაც ქართული ოცნება წარმატებით ახერხებს ნაციონალური მოძრაობის ამ იმ მესიჯით ნასაზრდოები კამპანიის, რომ ქოცები ცუდები არიან და ამიტომ ჩვენ უნდა აგვირჩიოთ, ბიძინა ცუდია და ამიტომ ჩვენ უნდა აგვირჩიოთ, ამის დამარცხებას, ხო? და ამ სიტუაციიდან გამოსავალი თვითონ ნაციონალური მოძრაობაც რო იყო, ეხლა მე და ვფიქრობდი რა უნდა შევცვალო ჩემ ქმედებაში, რომ ქართულ ოცნებას დისკომფორტი შეექმნა, ალბათ იქნებოდა რაიმე ისეთი ქმედებები, რომელიც კომფორტული არ იქნებოდა ქართული ოცნებისთვის. შეიძლება ერთ-ერთ ასეთ ქმედებად განვიხილოთ ის, რომ ნაციონალური მოძრაობა, როგორც პარტია, რომელთან ბრძოლა ძალიან უმარტივდება ქართულ ოცნებას, რაღაც ფორმით ნაციონალური მოძრაობა შეწყვიტოს არსებობა და იმ პოლიტიკოსებს, რომელიც ნაციონალური მოძრაობაში არიან, მიეცეთ მეტი ავტონომია, მეტი თავისუფლება, სხვადასხვა პარტიებად, სხვადასხვა ორგანიზაციებად, ვისაც მართლა უნდა პოლიტიკაში დარჩენა, დარჩეს. აი ეს რაღაცნაირად შეცვლიდა იმ ლანდშაფტს პოლიტიკურ
პოლიტიკოს, რომელიც გვაქვს ნაციონალური მოძრაობის დაშლა და მოგცენდა იმის საშუალებას, რომ იქნებ პოლიტიკა სხვანაირად გაკეთდეს ქვეყანაში. თორე მართლა ხედავთ, რომ ერთ და იგივე ჩერნობაევ პოლიტიკურ ჩერნობაევკაში შესული ოპოზიცია უკვე არაერთ არჩევნებს აგებს. აი, ეს იყო ალბათ შინაარსი, რაც იაგო მისაუბრა. Მე ყოველ შემთხვევაში ასე ახსნით.